ჩვენ მოვისმინეთ ბრალდების დასმენტის სიტყვა, მათ ისინი შეეცადნენ გამოეკვეთათ თავის სიტყვაში თითქოს და 26 მაისის მიტინგი იყო მშვიდობიანი. Სამწუხაროდ ეს ცდილობა მათ არ გამოუვათ იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ არსებობს მთელი რიგი გარემოებები თუ რატომ არ იყო მშვიდობიანი, მაგრამ სიმართლე გითხრათ, მე ველოდებოდი გაცილებით კომპეტენტურ დასმენტის სიტყვას, თუნდაც იმ არ არსებული მტკიცებულებების ფონზე, მაგრამ რატომღაც ჩვენ მოვისმინეთ ცოტა არ იყოს ჭორაობის მაგვარი საბოლოო სიტყვა, სადაც ბრალდება შეეცადა, რომ 80% დაეთმო დაცვის სტრატეგიის კრიტიკისთვის და ამით გაცლოდა იმ რეალურ ფაქტებს, რომლებიც აშკარად მეტყველეს მერაბიშვილის უდანაშაულობაზე. შესაბამისად, არ დამჩენია განცდა, რომ ეს იყო კარგად ნამუშევარი და შემდგომ წარმოდგენილი სიტყვა, ეს იყო უბრალოდ კიდევ ვიმეორებ იმ ჭორთაგანი ერთ-ერთ ჩვეულებრივი რაღაც ნაჭორავები ისტორია, რა მოხდა 26 მაისს და ჩვენ ნახეთ პროკურორის მიმართვა მოსამართლის მიმართ, რომ ხომ არავის აღარ აქვს კითხვები, რომ მიტინგის დაშლაში აუცილებლად იქნებოდა მერაბიშვილი ჩართული. აი ამ ტიპით წარმოდგენილი დაცვითი სიტყვა მერწმუნეთ ცოტა არ იყოს უხერხულია, როდესაც გამოდიხარ და ყოფილ პრემიერ-მინისტრის და ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრის მიმართ ითხოვ გამამტყუნებელი განაჩენი. ჩვენ რა თქმა უნდა ვითხოვთ გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანას, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტები დავადასტურეთ და რაც მთავარია, ამ ფაქტებს შეუსაბამეთ მტკიცებულებები, რომელსაც მთელი აი ამ 5 თვის მანძილზე სასამართლოს ხდომაზე ვიკვლევდით. ჩვენ ვთხოვეთ სასამართლოს გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანა, გამამტყუნებელი განაჩენისა, რომელიც უნდა გახდეს ასე ვთქვათ ერთგვარი პრეცედენტი, რომ მომავალში მსგავს ძალადობას მშვიდობიანი მოქალაქეების მიმართ არ ქონდეს ადგილი. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად.